მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ გიორგი კართველიშვილი. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ კვების რაციონზე, როგორი უნდა იყოს ჩვენი კვება დღის განმავლობაში, როდესაც ვართ აქტიურ მდგომარეობაში, გვიცემს ვარჯიში და ფიზიკური დატვირთვა. რაჩის დაგვეხმარება დღევანდელი რაციონის მომზადებაში იკუნა. დღეს მე დავიწყებ ახსნას, თუ როგორი უნდა იყოს ჩვენი დილა, შუა დღე, საღამო და ძილის წინა პერიოდი. მოდი დავიწყებთ მე დილის რაციონიდან. ჩვენი დილის რაციონი უნდა იყოს, რა თქმა უნდა, მარტივი ცილებით, მარტივი ცხიმებით და მარტივი ნახშირწყლებით. პირველ რიგში მე დავიწყებ შვრიის ფანტელით. შვრიის ფანტელი არის მარტივი ნახშირწყალი. და ამავდროულად კვერცხის ცილით. კვერცხის ცილით არის მარტივი ცილა და ამავდროულად ჩვენი დღის განწყობისთვის და რაციონისთვის რომ იყოს კარგი და გქონდეს მეტი ენერგია, უნდა მივიღოთ რა თქმა უნდა ჯანსაღი ცხიმები და მოდი მე მივყვებით თან მოვამზადებ რაციონს და თან დეტალებში ავხსნით თუ რისთვის არის ეს ყველაფერი საჭირო. პირველ რიგში მე მოვამზადებ შვრიის ფანტელს. დღის რაციონში უნდა დავიწყოთ თავიდან ყოველთვის 50 გრამი შვრიის ფანტელი. შვრიის ფანტელს ჩვენ გვჭირდება პლუს კიდევ 3 კვერცხი, მაგრამ კვერცხს რაც შეეხება, ვიღებთ მხოლოდ 2 ცილას და 1 მთლიანს გულით. და 50 გრამი ნუში ჯანსაღი ცხიმებისთვის, რომ ეს არის პასუხისგებელი ენერგიისთვის, რა თქმა უნდა, როგორც ასევე შვრიის ფანტელი და ჩვენი კუნთის საშენი მასალა არის ცილა, რაც ცნობილი არის და ყველა მიცის. მოდი ლიკუნა დავიწყოთ ახლა. მოვადუღოთ წყალი. ანუ ინფორმირებული რო ვიყოთ, ანუ რას ვჭამთ რა. შვრიის ფანტელით იმიტომ ვიწყებ მე დილას, იმიტომ რომ არის მარტივი ნახშირწყალი რა. როდესაც ჩვენი ორგანიზმი იღვიძებს დილით, ხო? ანუ არ არის რეკომენდირებული რთული ნახშირწყლებით რო დავიწყოთ ჩვენ ორგანიზმის ასე რომ ვთქვათ გაჯერება რა. და მე ყოველთვის ვიწყებ გერკულეს, იმიტომ რომ არის მარტივი და ორგანიზმი არ იღლება და განწყობისთვისაც ძალიან კარგი არის და ამავდროულად კვერცხიც არის მარტივი ცილა და რა თქმა უნდა ჯანსაღცხიმებში ვიტყოდი მე რომ არის კარგი ნუში, მიწის თხილი, ავოკადო და ასე შემდეგ. მე სხვა კვებებთან ერთად დეტალიზაციაში კიდევ გავივი. მოდი მე მოვამზადებ ახლა გერკულეს და კვერცხს და ამავდროულად მე სხვა თემებსაც გავივი. დავასრულე ჩვენ მოვამზადეთ დილის საუზმე ჩვენ. ეხლა რა გვაქვს ჩვენ რაციონში, მოკლე დავხსნე. გვაქვს ჩვენ 50 გრამი გერკულესი, 3 კვერცხი და 50 გრამი ნუში. ნუში გვეხმარება ჩვენ, ეს არის ენერგიის წყარო, ჯანსაღი ცხიმები არის. კვერცხი გვეხმარება ჩვენ კუნთის საშენი მასალა არის და ნახშირწყალი რა თქმა უნდა ჩვენი ენერგია. ეს ყველაფერი ერთად უნდა მივირთვათ. მეტი არ გეკუთვნი შენ. მოდი გავსინჯოთ, დავაგემოვნოთ ჩვენი კვება. ძალიან გემრიელია. ამ რაციონზე ორი ოდე სიტყვით ვიტყვი მე კიდევ, რომ ანუ კვერცხით და შვრიის ფანტელით და ამით იმიტომ ვიწყებთ ჩვენ ამ ყველაფერს, რომ დილით ორგანიზმს რახან ძინავს და გამოღვიძების ეტაპზე არის ეს ყველაფერი. ამ შემთხვევაში არის ძალიან მარტივი ნახშირწყალი გერკულესი, მარტივი ცილა არის კვერცხი და რა თქმა უნდა ჯანსაღი ცხიმები. ეს ჩვენ მოგცემს დღის განმავლობაში ენერგიულ ფონს და ჩვენი დილა დაიწყება ძალიან ხალისიანად. ამავდროულად მადაც კარგი გექნება დღის განმავლობაში და დღის რაციონის შესრულებაში დაგვეხმარება ძალიან კარგად. მოდი ჩვენ ახლა გადავიდეთ უკვე შემდეგ კვებაზე და შემდეგ კვებაზეც კიდე შემოგთავაზებთ
სხვა რადგმონა, სხვა რაციონს, უფრო შედარებით, უფრო მეტ კალორიულ საკვებს. Შეუდექით ჩვენ შემდეგი კვების მომზადებას. Შემდეგი კვება გვექნება ჩვენ რაციონში. 50 გრამი ბრინჯი, 100 გრამი ქათმის ხორცი და ბოსტნეულის სალათი მომზადებთ ახლა ჩვენ. სანამ ვარჯიშს დავიწყებთ ჩვენ, უნდა გქონდეს სამჯერ მაინც ნაკვები ნაჭამი, რომ ენერგიის ფონი გქონდეს მაღალი და ჩვენი დღის გეგმა შევასრულოთ, რა თქმა უნდა, კარგად. მოდი შეუდგებით ახლა ჩვენ პროდუქტების მომზადებას. იქნა შენ დაიწყე ახლა. ბოსტნეულის სალათის მომზადება და მე კათმის ხორცს მივხედავ. აგიხსნით ახლა მოკლე მონახაზით თუ რა ნივთიერებები შედის ამ პროდუქტში. ქათმის ხორცი ჩვენ გვეხმარება. კუნთის აშენი მასალა არის ეს. ბრინჯი არის ჩვენი ენერგიის წყარო და ბოსტნეული თავისთავად არის სწრაფი ამინომჟავები და პლუს მაგას გვეხმარება ჩვენ მონელებაში და ამავდროულად ენერგიის წყარო არის ბოსტნეულიც. დავიწყებთ ახლა ჩვენ მომზადებას. დავასრულე ჩვენ მეორე კვება. დავაგემოვნოთ, დაგემოვნების დრო მოვიდა. რა თქმა უნდა, ისე მე გავსინჯავ. ძალიან გემრიელია. ასე გამოიყურება ჩვენი მეორე კვება. ჩვენს რაციონში შედის ახლა 100 გრამი ქათმის ხორცი, 50 გრამი ბრინჯი და 150 გრამი ბოსტნეულის სალათი. ხო, რაც შეეხება კიდე კვების რაციონს, კვების რაციონიდან არ ვიღებთ მარილს და სუნელებს. შეგვიძლია გემოვნებით მოვიხმაროთ მარილს და სუნელებს. რაც შეეხება შაქარს, შაქრის დონე მაქსიმალურად უნდა შევამციროთ, როდესაც გვაქვს წონის კლებასთან დაკავშირებით. როდესაც გვინდა წონის კლება, ამ შემთხვევაში უკვე უნდა მოვიღოთ ცომეული, კბილეული გაზიანები, რა თქმა უნდა, და უნდა ვიკვებოთ, რაც შეიძლება სწორად, ანუ სწორად უნდა მივიღოთ ნახშირწყლები, ცილები და ცხიმები. რაც შეეხება ხილს, ხილს ჭამთ მეორე კვებიდან 1 საათის შემდეგ 250-დან 300 გრამამდე. ხილი და ზოგადად ბოსტნეული არ შეიძლება 6 საათის შემდეგ, იმიტომ რომ ის შებერილობა და შეგვაწუხებს დღის განმავლობაში ძალიან. თუ საღამოს დღის მეორე ნახევარში
მივიღებთ ბოსტნეულს, უმჯობესი იქნება თუ იქნება გრილზე მოთუშული ან ტაფაზე, იმიტომ რომ შებერილობა და უსიამოვნო შეგრძნება არ გამოიწვიოს. ჩვენ გადავალთ ახლა მესამე კვებაზე და შეუდგებით, რა თქმა უნდა, ცოტა გავართულებთ რაციონს, იმიტომ რომ დღის მეორე ნახევარში არის ძალიან კარგი ვარჯიში და ვარჯიშისთვის რომ მივიღოთ ცოტა რთული ცილები და რთული ნახშირწყლები. კარტოფილი ჩვენ გვეხმარება ენერგიის ატებაში, არის პასუხისგებელი ჩვენი ენერგიისთვის და შედარებით არის რთული ნახშირწყალი, რომ აი ვარჯიშის წინ მაგალითად კარგი იქნება რომ მივიღოთ კარტოფილი, რომ რა თქმა უნდა დიდი ენერგია გქონდეს, რომ ჩვენი ვარჯიშის პროცესი იყოს რა თქმა უნდა წარმატებული. მოდი უნდა დავიწყოთ კარტოფილის მომზადება და ხორცზე გადავალ. საქონლის ხორცი არის რთული ცილა და ავოკადოც არის ერთ-ერთი ძალიან კარგი ჯანსაღი ცხიმი და ერთად კომბინაციაში გამოდის ძალიან კარგი. ამ შემთხვევაში კარტოფილს ჩვენ გამოვაცხობთ, საქონლის ხორცს შევწოვთ ჩვენ სტეიკებს, ოღონდ მოვამზადებთ, რა თქმა უნდა, დავასხავთ წყალს, რომ თავისი ცხიმი გაუშვას და თავის ცხიმში რომ შეიწვას. და ავოკადოს შეულებრივ მივისმევთ უმად ქურის გარეშე. მოდი ახლა მომზადებაც გადავლოთ. მომზადდა ჩვენი კერძები. ძალიან გემრიელად გამოიყურება. იქונה გამოიღე კარტოფილი. დავასრულე ჩვენი კერძის მომზადება. ძალიან გემრიელად გამოიყურება. როგორც გემრიელად გამოიყურება, ამავდროულად არის ძალიან სასარგებლო და პროდუქტიული ჩვენი კვება. მოდი დავაგემოვნოთ ჩვენი საჭმელი. თან ორიოდე სიტყვით გეტყვით, დღის რაციონში როგორ უნდა დავიცვათ, თუნდაც ინტენსივობა კვებიდან კვებამდე არის ნორმა 3 საათიდან 4 საათამდე. ბოლო კვება უმჯობესი იქნება რომ იყოს კეფირი ან ხაჭო, იმიტომ რომ არის რთული ცილა. და ჩვენი ორგანიზმი ამ დროს, როდესაც ვიძინებთ, როდესაც ვიღებთ რთულ ცილას, მთელი ძილის პროცესში, რა თქმა უნდა, ორგანიზმი იკვებება და უფრო მეტი აღდგენა აქვს. ამით დავასრულეთ ჩვენ დღევანდელი რაციონი, გამოიწერეთ ჩვენი არხი და ვიდეო დალაიკეთ. ავიმენა ყველა მიმიყურეთ, გადით ახლა აქედან ძმაო, დამანებეთ თავი. ადი ჩინკაკედან იქეთ ცეცხელე. კაუში ეს მეორე რაღაცა მოიყურე გადაღებასაც მოთხოვეთ და უბრიზა. მენა ვამპირები ხარ, ძმაო. ვამპირი კიდეც რა მოიხები? და? კარგი. გამოაჩინე ეგეც. აი ა. კაი, всё. ო გაიგდო იმენა. კენჯი მოხარშული არა მეგობრებო.